ისეთი ბნელი ვარო მტრები ჩემი, ისეთი ბნელი ვარო. ისეთი ბნელი ვარო მტრები ჩემი, ვერ ვიქრობენ შუქს, ისეთ ზუდად ხდებიან რომ ერთმანეთს უჭერენ შუბს. მეთქი შვილო თბილისია, ასე ნუ ადარე ბრუკს, ბრუკლინი არა აქ მარტივად დაგადებენ ჰუქს. შუა თითი განახესო ალბათ ვეღარ ხსნიო ლუქს. მეთქი მომიხადა ბოდიშები არ იცოდი უფს. მეთქი ვიმალები რედისონში ვქირაო მე ლუქს. იმდენი გოგოა როცა ვიყლები ვაძლევ ჯუბაჩ. ისეთი მოღალატე მადარებ და ოკუპანტს და რუს. მეთქი ზდილობა სუფრასთანაც არ ამბობენ ფუს. მეთქი ოჯახი ხავს და მამა ვისი სული ქსუს. მეთქი უზდელობდი ბავშვობაში არ გიწევნენ ხურს. ვინ შემშობელს შეეხება ყველას დედას მოკითხვა, ღირსი არ ხარ დაგიჭირო მერე დედა მოგი. დილობიანს დამცინონენ მართლა ტვინი მომეტა, რა ვქნა არ გამომდის მიტევება ჩემში მომეკლა. ვიღაც არას დაწერს ვიღაც არას, ვიღაც არას დაწერს ვიღაც არას, ვიღაც არას დაწერს ვიღაც არას, მე კი ისე ვისე მივუყვებ გზას. ვიღაც არას დაწერს ვიღაც არას, ვიღაც არას დაწერს ვიღაც არას, ვიღაც არას დაწერს ვიღაც არას, მე კი ისე ვისე მივუყვებ გზას. ისეთი მწარე ვარ რომ მტრები ჩემი დაიწვავნენ პირს, თუ მიკბენენ წინასწარმე მაშინ დაუჯავშნი რიგს. კოლეგები სად არიან ჰაპაძერშკა სად არის? ისეთი მარტო ვარო აცი დავირქმევდი მეფე ლირს. ანტი LGBT პროპაგანდას რატომ ღერიო? უეჭველი ეგ იქნება ლატენტური გეიო. გოგონი ჩვენ თუ გავყვებით მაგ უაზრო ლოგიკას, ლოგიკურად ლოგოპედი ჩემ ლოგინთან მოგიყვან. ვოლკომ პარტიზე მღეროდი მე უნივერსიტეტებში, საარჩევნო კონცერტებზე ნახეს ვერცერჩი. მაგრამ რაღაც სიო მაინც ურტყავთ ფერდებში, დაგან მიხილავენ პოლიტიკურ გვერდებში. მე რო ფოტოს ვიღებ ოლიმპიურ ჩემპიონთან, ზოგს უახსენდები მშვიდობასთან, ზოგსაც ომთან. ისე კაცო მე რო თითქოს ყველა იდგა გორთან, დარეკეო დღემდე ვრეკა ვარ ხარ ტელეფონთან. ვახ როგორ მეცინება ბიჭო, შვიდი რო ვარ ეგარ ნიშნავს ფეხი დამაბიჭო. არ გამოვა ბიჭო ინტერნეტში გამაგიჟო, ინტერნეტში შეგაგინო მეხუმრები ბიჭო. ყველა წესიერ კაც ყველა კარგ სალამი, აჯერ ფიქრობ სანამ რამეს დაწერს კალამი. სიტყვას უფრთხილდები სიტყვა როგორც თავანი, მე რას ვამბობ ვიცი გაიგებენ მავანანანი. ვიღაც არას დაწერს ვიღაც არას, ვიღაც არას დაწერს ვიღაც არას, ვიღაც არას დაწერს ვიღაც არას, მე კი ისე ვისე მივუყვებ გზას. ვიღაც არას დაწერს ვიღაც არას, ვიღაც არას დაწერს ვიღაც არას, ვიღაც არას დაწერს ვიღაც არას, მე კი ისე ვისე მივუყვებ გზას. შენ პატარა ოთახში სიმღერას რო დააწერ და მერე ამერიკიდან სტორს რო დებენ და უსმენენ სადღაც კოლორად და შენ სიმღერას. ყველაზე დიდი არახს მან გრძნობ, ყველაზე მაგარი კაიფი, ეგ ყველაზე დიდი მოტივაცია, ეგ ყველაზე დიდი სიყვარული არა, ყველაზე დიდ პასუხისგებლობასაც მან კიდებს შენ მსმენელი, რომ ესე იგი ხვალ რო მისამღერი უნდა მოიფიქრო და იქ რო რაღაც სიტყვა უნდა თქვა, უკვე პასუხისგებლობას გრძნობ. აი ეს მაინც პასუხისგებლობებს ვერ გაურობი ხოლმე, არ ვიცი, მინდა რომ უფრო თავისუფალი ტიპი ვიყო, მაგრამ მაინც ალბათ სიტყვა სიმხელა მნიშვნელობას ვანიჭებ, რომ სულ ფიქრობ, რომ აი ჩემ დაწერილ სიტყვას როგორ მიიღებს ჩემი ოხლესი ძმაკაცი, დედა ჩემი და მაგალითად ის ბიჭი, რომელიმაც გუშინ ჩემთან ერთად ფოტო გადაიღო. ეს პასუხისგებლობები გეკიდება რა. ხალი თაობის, აი თუნდაც რეპერების ცოტა მშურს, რომ კიდიათ ისეთ რაღაცებს იძახიან, მაგრამ ალბათ ეგ იმის ბრალია, რომ ჩვენმა თაობამ უფრო ახლოს გაიარა ქუჩაც, უბანიც რაღაცა და ეს პასუხისგებლობები გინდა არ გინდა მოყვება რა, რომ სიტყვას აქ ძალიან დიდ მშურს.